არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანეთა მოძრაობა და ახალგაზრდული საბჭო ხვალ ქალაქის დასუფთავების აქციას ჩაატარებს. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია თავიანთი საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავონ და საყოველთაო აქციაში ამ ფორმით ჩაერთონ. მოუწოდებთ ყველას, ვინც კი მთელი ქალაქის მოსახლეობას, გამოვიდნენ ხვალ, დაალაგნენ ტერიტორიები, თავიანთი ეზოები, ეზოს მიმდებარე ტერიტორიები, ვისანაც ახლოს არის სკერის სკვერები და ეს იქნება საყოველთაო, აბსოლუტურად ყველა ვალდებულია მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ ხვალ ჩამოვვლით მანქანებით და ყველაფერს ამას აღნიშნავთ, აღრიცხავთ, მას სურათებს გადავუყენოთ და ყველაფერს დავაფიქსირებთ. Წარმოთა მოძრაობა მსგავსი აქციების მოწყობას სამომავლოდაც გეგმავს.